უკვე დაიწყო მობილიზაცია დღევანდელი აქციის წინ. სალომე ბოკუჩავა იმყოფება პარლამენტის მიმდებარედ, ის უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში, გვაჩვენებს რა ხდება მიმდებარედ სალომე გისმით. დიახ, პოლიციამ აქციის მონაწილეებზე უფრო ადრეს კი დაიწყო მობილიზება. ისინი იმყოფებიან როგორც პარლამენტის უკან პერიმეტრზე, ჩემ ზურგს უკან თქვენ ხედავთ კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლებს, ხედავთ მათ რაოდენობას, თუმცა ეს მხოლოდ ნაწილი არის იმ ძალოვანი უწყების იმ წარმომადგენლებისა, რომლებიც ახლა მიმდებარე ქუჩებზე იმყოფებიან. ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა გადაგვეღო სპეცრაზმის მობილიზება პარლამენტის ეზოს პერიმეტრზე, როგორ ხდება მათი მობილიზება ადგილზე და ემზადებიან სავარაუდოდ საღამოს საპროტესტო აქციისთვის. ასევე ჩიტაძის ქუჩაზე მოგეხსენებათ, არის უსაფრთხოების სამსახური, სადაც ასევე ხდება სპეცრაზმის მობილიზება. ეს არის შენობა, რომელიც ჩემ ზურგს უკან არის და მის ქვევით უკვე არის შესასვლელი კარი, საიდანაც ხდება პოლიციელების შეყვანა. კარი ღია არის და ეტაპობრივად სწორედ ამ კარით გადაადგილდებიან სპეციალური დანიშნულების რაზმის წევრები, რომლებიც გუშინდელი საღამოს შემდეგ დამატებითი ძალები არის გამოხმობილი რაიონებიდან. ფორმულას ინფორმაციით ისინი დასავლეთიდან აღმოსავლეთში გადმოყავთ. ჩვენი ცნობებით დაახლოებით იგოეთის ტერიტორიაზე ამ დროისთვის გადაადგილდება კოლონა პოლიციელების, სპეცრაზმის წარმომადგენლების. ისინი ჩამოყავთ სპეციალური ავტობუსებით და ასევე პოლიციის პიკაპებით, რა გეგმა აქვთ დღევანდელ აქციასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს. მით უმეტეს ბრძანება ჯერჯერობით არის უცნობი, თუმცა ფაქტია, რომ წინა დღეების მსგავსად აქაც დიდი რაოდენობით პოლიცია არის მობილიზებული.